არასრულწლოვანის მიმართ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენისთვის ძებნილ ამერიკის მოქალაქეს სასამართლომ შეერთებულ შტატებში ექსტრადირება შეუფარდა. მას ამერიკულ მართლმსაჯულებას კანონით დადგენილ ვადებში გადასცემენ. 95 წლის ბრალდებულის დაკავება ბათუმში შეერთებული შტატების საგამოძიებო ორგანოების მოთხოვნის შესაბამისად მოხდა. მას 16 წლამდე არასრულწლოვანზე განხორციელებული სექსუალური ძალადობის გამო ეწებდნენ. დანაშაული 2023 წელს ამერიკაში იყო ჩადენილი. დაკავების ოპერაცია ინტერპოლთან საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელდა. დაკავებული პირი არასრულწლოვანის მიმართ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენის ფაქტზე ამერიკის შეერთებული შტატების აიდაჰოს შტატის შესაბამისი სამსახურის მიერ იძებნება. ამერიკელი პარტნიორების მხრიდან საერთაშორისო თანამშრომლობის ფარგლებში მოთხოვნილი ღონისძიებების შედეგად ამოღებული იქნა დაკავებული პირის კუთვნილი ნივთები, მათ შორის ელექტრონული ინფორმაციის მატარებელი მოწყობილობები, პორტატული კომპიუტერები და სხვადასხვა სახის სპეციალური დანიშნულების ელექტროტექნიკა. დაკავებული პირის მიმართ განხორციელდება სამართლებრივი მოქმედებები ამერიკის შეერთებულ შტატებში. აღნიშნულ პიროვნებას ედავებიან არასრულწლოვანის მიმართ განხორციელებულ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულის ჩადენას. დღევანდელ სასამართლოს ხელმასზე განიხილებოდა მის მიმართ საექსტრადიციო პატიმრობის შეფარდების საკითხი. სასამართლომ დააკმაყოფილა ბრალდების ხარისხოვან მდგომობა და ბრალდებულის მიმართ გამოიყენა საექსტრადიციო პატიმრობა სამი თვის ვადით. მოთხოვნილი იყო ბრალდების ხარისხის მხრიდან საექსტრადიციო პატიმრობა. მართალია დასაბუთებას ძალიან გაუჭირდა და ჩვენ აუცილებლად ამ გადაწყვეტილებას გავასაჩივრებთ ზემდგომ ინსტანციაში. ჩვენი მოთხოვნა იყო რომ ბრალდებულის მიმართ, უფრო სწორად საექსტრადიციო პროცედურებს დაქვემდებარებული პირის მიმართ ყოფილიყო გამოყენებული ნაკლებად შემზღუდავი აღკვეთი ღონისძიება და ვფიქრობდით რომ გირაოს სულად უზრუნველყოფდა სათანადო ქცევას.